1548 წლის 27 ივლისს ოსმალეთის ლაშქარი ირანის მაშინდელ დედაქალაქ თავრისში შევიდა. თამაშახი ისე უკან დახევის და ტერიტორიების გაუდაბურების ტაქტიკით იბრძოდა. ოსმალეთის უზარმაზარ ლაშქარს უკაცრიელ მიწებზე სურსათი აკლდა და დიდხანს დაპყრობილ ტერიტორიაზე ვერ ჩერდებოდა. უკვე 25 აგვისტოს ოსმალებმა ქალაქი ვანი აიღეს. მისი აღება გაძნელდა, მაგრამ ფრანგი დე არამონის სტრატეგიული რჩევის შედეგად ქალაქი ვანი დაეცა. ვანიდან სულთნის ლაშქარში მყოფმა თამაშახის მოღალატე ძმამ ალყას მირზამ ოსმალების მარბიელი ლაშქრით ქალაქ ყუმამდე და ქაშანამდე ყველაფერი მოარბია. უკვე სექტემბერში ირანის შაჰი თამაზი კონტრშეტევაზე გადავიდა და სომხეთის ქალაქებს ადილჯაუს, მუშს და ახლაც შეუტია. ომი ზამთარმა შეწყვიტა. სულთანი 26 ნოემბერს ალეპოში ჩავიდა და თავისი გამარჯვებების შესახებ წერილები მისწერა საფრანგეთის მეფე ჰენრიხ მეორეს და ავსტრიის იმპერატორს კარლოს მეხუთეს. ალეპოში ჩასული სულთანი საფრანგეთის მეფე ანრის წერდა: ქართველები პირმოთნე ხალხია. ისინი ხან ჩვენ გვემეგობრებიან, ხან ირანელებს. მათი გამუდმებული წინააღმდეგობა და დაუმორჩილებლობა კი გვაიძულებს, რომ გურჯების წინააღმდეგ გადამწყვეტი ზომები მივიღოთ. ათას 1549 წლის აგვისტოში სულთნის მეორე ვეზირის აჰმედ ფაშას სარდლობით ქალაქ არზრუმში შეიკრიბნენ იანიჩრები, არზრუმის, ზულყადარის, ყარამანიის და სივასის ბეგლარბეგები. სურსათით მომარაგდნენ და 40,000-იანი ლაშქრით სამცხეს შეუტიეს. ოსმალები დიდ წინააღმდეგობას წააწყდნენ, მაგრამ ისინი რიცხობრივადაც ჭარბობდნენ ქართველებს და შეიარაღებად საუკეთესო ჰქონდათ. მათი არტილერიის ცეცხლის გაძლება ძალიან გაუჭირდათ სამცხის ციხეთა კედლებს. ოსმალებმა ზარბაზნების ცეცხლის რკალში მოაქციეს დიდი ქალაქი თორთუმი და აიღეს. ამის შემდეგ კი გატეხეს ფარნაკი, ქიამხისი, ახა და სხვა ციხეები. დაიპყრეს ლივანას ხევი. სამცხეში დატრიალებულ ამბებზე სულეიმანი საფრანგეთის მეფეს წერდა: 35 დაპყრობილი ციხიდან 14 მოვთხარეთ. დანარჩენებში ჩვენი გარნიზონები ჩავაყენეთ. დაპყრობილი ქვეყანა 4 სანჯაყად დავყავით და იმპერიას შემოუერთეთ. ოსმალები დაპყრობილ ტერიტორიებს სანჯაყებად ყოფდნენ. სანჯაყი იყო ოსმალეთის მთელ ტერიტორიაზე გავრცელებული სამხედრო ადმინისტრაციული ერთეული, რომლის სათავეშიც ინიშნებოდნენ სანჯაყბეგები. სანჯაყი დანაწილებული იყო ხასიებად, თიმარებად და ზეამეთებად, რომლებიც სულთნისგან ბოძებული ჰქონდათ მისი არმიის მეომრებს ხელფასის სანაცვლო მამულებად. არმიაში ერთგული სამსახურის მიხედვით სულთანი ყოველ 2 წელიწადში ერთხელ ხელახლა უმტკიცებდა ასეთ მემამულეებს გასამრჯელოდ მიცემულ მიწებზე უფლებას. სანჯაყებში მოქმედებდა ოსმალთა იმპერიაში მოქმედი კანონები. აი ამიტომ ამჯობინებდნენ ქართველები ოსმალეთს ირანის მხარეს დგომას, მისი დროშის ქვეშ ბრძოლას, იმიტომ რომ ოსმალეთი დაპყრობილ ტერიტორიებს მთლიანად დაოსმალებდა. იქიდან გამოდევნიდა ქართულ მიწათ მფლობელობის წესებს და ამკვიდრებდა ოსმალურს. ხოლო ირანი ჯერ კიდევ არ იყო ისეთი იმპერიული სამხედრო მანქანა, როგორც ოსმალეთი და ქართველებისგან მხოლოდ ხარკს და სამხედრო ბეგარას ითხოვდა. მე-16 საუკუნის პირველ ნახევარში ოსმალეთისგან დაპყრობილ ჭანეთში, შავშეთსა და კლარჯეთში იდევნებოდა ბექ აღბუღა ჯაყელის სამართალი და ძალადობით მკვიდრდებოდა ოსმალური კანონები. ძიმე დრო დაუდგა ქრისტიანობას. დაიპყრეს ოსმალთა სიმაგრენი და ციხენი,
სამცხისანი და მძლავრობდნენ ფრიად და უსამართლობდნენ წერს მატიანი. ქრისტიანობის შენარჩუნება დაცვა ქართველობის შენარჩუნებას ნიშნავდა. წყაროებიდან ჩანს, რომ ამ დროს სამცხის ეპისკოპოსები ისევ მცხეთიდან იკურთხებოდნენ. არადა სულ რაღაც 20 წლის წინ სამცხის ათაბაგები თავგამოდებით ცდილობდნენ სამცხის ეკლესიის გამოყოფას მცხეთისგან და ქართული ქრისტიანული ეკლესიის ერთიანობის დარღვევას. ახლა უკვე სხვა დრო იყო. ახლა მრისხანე ოსმალეთი იდგა სამცხის კარზე და ქრისტიანულ ერთობას უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა. ოსმალეთი ნაბიჯი ყრობდა ძნელად დასაპყრობს სამცხეს. ძირძველი ქრისტიანული კერები თანდათან ექცეოდა აგრესიული ოსმალური სახელმწიფოს განკარგულებაში. ქრისტიანობის შენარჩუნება ძნელად დასაცავი გახდა და მცხეთისგან ირან-ოსმალეთის ომის წინახაზად ქცეულ სამცხეში ხელდასმული ეპისკოპოსები რჯულის მტკიცედ დაცვის განსაკუთრებულ პირობასაც დებდნენ. სამცხე მაშინდელი საქართველოსთვის ქართული აზროვნების და ქრისტიანობის ერთ-ერთი მთავარი ცენტრი იყო. იქ ჯერ კიდე მოქმედებდნენ მე-9-მე-10 საუკუნეში მამა გრიგოლ ხანძთელის მიერ დაარსებული სკოლები და დიდი მონასტრები. სწორედ ამ დროს დაიწყო ოსმალებისგან დაპყრობილ და ადმინისტრაციულად გაოსმალებული მიწებიდან ქართველების გადმოსახლება დანარჩენ საქართველოში. უამრავმა გვარმა დატოვა 1000 წლოვანი კერა. ქაიხოსროს ცუდად დაუმთავრდა სულთანთან ვალში ყოფნა. ახლა სულთანი უკვე ათაბაგის ვასალობას აღარ ჯერდებოდა და მისი სამცხე უნდოდა, ოღონდ ათაბაგების ხელისუფლების გარეშე და უკართველებოდ. ან გაოსმალებული ნაქართველარებით დასახლებული სამცხე, რომლებიც კერზე უფრო საშიშნი იქნებოდნენ საქართველოსთვის. ამიტომ ჭირდებოდა მაშინ სამცხეს ლუარსაბ პირველის და ბაგრატ მესამეს სახელმწიფოებრივი ერთგულება და გამჭრიახობა. არადა სოხოისტას შემდეგ ისე იყო ხიდი ჩატეხილი ბაგრატიონებსა და ჯაყელ ათაბაგებს შორის, რომ მისი აღდგენა შეუძლებელი იყო. თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ ქაიხოსრო ათაბაგი სრულებით ზედმეტი იყო მაშინ ქართულ პოლიტიკაში, თანაც ისეთ მძიმე დროს. სამცხის დაპყრობა ოსმალეთისთვის ადვილი არ იყო, რადგან დასაბამიდან მესხურ ლაზურ-ჭანური ტომებით დასახლებული სამცხის ტერიტორია ერთდით საომარ მანქანას წარმოადგენდა. 1000 წლეულებ გამოვლილი არისტოკრატული გვარები საომარ კულტურაზე იზრდებოდნენ თაობიდან თაობამდე და საბრძოლო ხელოვნება საუკეთესოდ ფლობდნენ. სწორედ მესხები წარმოადგენდნენ გაერთიანებული საქართველოს დროს ძლიერი ქართული არმიის მოწინავე ძალას. მესხნი წინამავალნი ასე ბევრგან არიან მოხსენებულნი წყაროებში ისინი. სულთნის ან შაჰის ინტერესი სამცხის დამორჩილებაში სწორედ ესეც იყო, რომ თავის დაქვემდებარებაში მოექცია და გამოეყენებინა ერთობ საშიში მესხური სამხედრო არისტოკრატია. ასევე მიწათმოქმედების მაღალი კულტურის მატარებელი გლეხობა. მესხეთი მაშინ მდიდარი და სურსათით სავსე ქვეყანა იყო და მცენარეთა ჯიშების სელექციის კერა. მაღალ დონეზე იყო განვითარებული მევენახეობა, მემარცულეობა, მეხილეობა, მებოსტნეობა, ბინადარი მესაქონლეობა და მეფუტკრეობა. სამცხის მთაგორიანი და კლდექვაბებიანი ლანდშაფტიც აძნელებდა მის დაპყრობას. თანაც ყოველი ხეობა და სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ადგილი მტკიცე და მიუვალი ციხესიმაგრეებით იყო გამაგრებული. უმთავრესი რაც აკლდა ასეთ საზოგადოებას ერთობა იყო. ირან-ოსმალეთის ომებს შორის მოქცეულ მესხურ საზოგადოებაში უკვე მწვავედ იგრძნობოდა დაპირისპირება. ერთი ნაწილი უკვე დამკვიდრებულ სინიორულ კანონზე იდგა და ჯაყელების ათაბაგურ ტახტს ემსახურებოდა, ხოლო მეორე ნაწილი ჯავახეთში ვარძიის ირგვლივ დაჯგუფებული აზნაურები იყვნენ, რომლებიც ქართლის მეფე ლუარსაბს მორჩილებდნენ და ათაბაგების დამღუპველ ლავირების პოლიტიკას არ ემხრობოდნენ იმ ძიმე პოლიტიკურ ფონზე. მეგთიმე იქ ვერ გამოკვები, საიდანაც მტერს უნდა შემოუწყო ჩემს ქვეყანაში.
არადა გეოპოლიტიკურ დღის წესრიგში უკვე ჯავახეთი იდგა, რომელზეც ქორივით ეჭირა თვალი თამაშავს. თანაც ქაიხოსრო ათაბაგის ეპატიჟებოდა მისი ოპოზიციური ვარძიის ამოსაგდებად, თამაშსაც ესუნდოდა. იარაღი აიყარე თავადო. მობრძანდი თავადო. გთხოვ თავადო. ოთა ვერ შეგნიშნეთ დედოფალო. დაბერებულ ხარ შალიკაშვილი. წლები დედოფალო. წლები. დაბრძანდი თავადო. როგორც ჩანს, ლუარსაბ მეფის ხილვის პატივი არ მეღირსება. გიკვირს? ჩვენს ოჯახს შავი არ გაუხდია სოხოის და შემდეგ. და ქაიხოსრო ათაბაგის დესპანს მეფე არ შეხვდება. ჩვენთან ითქოს სათქმელი ასე აჯობებს. სათქმელი ახსენე დედოფალო და პირდაპირ მოგახსენე. ზანა. სულთანმა ირანის დედაქალაქი უომრად აიღო. მერე უკან დაიხია და ვანის ციხეებს ზარბაზნებიდან უშანს. ეგ ყველაფერი დაწვრილებით ვიცით თავადო და არ ამგონია მხოლოდ მაგის სათქმელად იყო მობრძანებული. შენ თვითონ ჯაყელების გვარის შვილი ბრძანდები დედოფალო და მოდგმით მოგეხსენება, რომ ჯავახეთი ჯაყელო ათაბაგების მამულია. ახლა ცუდი დრო დგას დედოფალო. საქართველოს მეფე მთავრები თამას შახის დროშის ქვეშ იკრიბებიან და ერთად აპირებენ ოსმალეთზე შეტევას. ასე თუ არ ვიზამთ, შეგვჭამს სულთანი. ჯავახეთს სიტყვა აღარ დაძრაოთ.
ჯავახეთი ისევე როგორც მთელი სამცხე და სრულიად საქართველო ქართლის ბაგრატოვანთა გვირგვინის ქვეშ უნდა იდგეს კანონით. ამას მეგეუბნები თვითონ ჯაყელი და ქართლის დედოფალი თამარი. სხვა დროა ახლა დედოფალო. და ჯავახეთი ვისი იქნება, ეს არც თბილისშიც ხდება და არც ახალციხეში. აბა სად წყდება? თქვენი სტანები რომ არ წყვეტდნენ საქართველოს ბეწხან სტამბოლში და ხან თავრისში. ნაკლებად გაგვიბედავდა იმას ოსმალო ყიზილბაში, რასაც გვიბედავს. შენ მართალი ხარ თავადო. ამღვრეულია ახლა წყალი და მეთევზე იოლად იჭერს თევს. ხაიხოს როსაც უნდა ამარეულობით ისარგებლოს და ჯავახეთზე გაბატონდეს. ლუარსაბს თვითონ ხმალს ვერ შებედავს და ახალი ბატონის თამაშშახის იმედი აქვს. არა? ჩემგან გადაეცი. ფრთხილად იყოს ემან სამცხეც არ დაკარგოს. რადგან ამ ამღვრეულ წყალში მთავარი მეთევზე თვითონ სულთანია. ყველაფერი გესმოდოთ. რას ფიქრობთ? იმასა რომ სულ მალე ჯავახეთში აგვარტყავს თამაშა. და როგორც ჩანს, მალე მოხდება ეს. გოგორიშვილები იხმეთ ვარძიიდან. დარბაზი შეკრიბეთ. მეფეს მე მოვახსიერს. ისევ ომია. ათას 551 წელს თამაშახი დიდი არმიით ჯავახეთს დაეცა და ქაიხოსროს მოწინააღმდეგე აზნაურთა ციხეების დარბევას შეუდგა. ჰასან რუმლუ წერდა, რაც ხალხის თავშესაფარი იყო მიწასთან გაასწორეს, ხოლო მოკლულ მეომართა ცოლშვილი და ქონება გადაეცათ ყიზილბაშებს, რომლებმაც ფერიების მსგავსი ბევრი ლამაზმანი წაიყვანეს ტყვედო. 1551 წელს თამაშახი თვითონ უშუალოდ ხელმძღვანელობდა ვარძიის აღებას და იქ გამაგრებული მესხი აზნაურების ლუარსაბის მომხრეების ამოჯლება შეპყრობას. ყიზილბაშების არმია მრავალრიცხოვანი კი იყო, მაგრამ ასეთი ქვაბულ გვირაბებად გამაგრებული ციხე-მონასტრის აღება გაუჭირდა. ვარძიის ხოვლებში ყველგან მახე იყო დაგებული ან ქართველი ჩასაფრებული. დახოცილთა რიცხვი შეტევებისას ორივე მხრიდან დიდი ყოფილა. როგორც ჩანს, დიდი წინააღმდეგობის გამო მტერმა ვარძია ნაწილ-ნაწილ აიღო. სპარსულ, ოსმალურ და ქართულ წყაროებში მოხსენიებულია ორი ჭიშკარი, ერთი რკინის, მეორე ოქროსი, რომლებიც ყიზილბაშებმა მოგლიჯეს და გვირაბით შეაღწიეს იქ, სადაც აზნაურები და მათი ცოლშვილი იყო გამაგრებული. ფარსადან გორგი ჯანიძე წერდა: ბერები და მღვდლები გამოიყვანეს და ვითაც იმ ციხის აღებაში მრავალი ყიზილბაში ამოსწყდა, მისთვის ის ბერები დახოცეს. იქ ზარი ეკიდა ჩამოსხმული 70 ლიტრა და დაამსხვრიეს. ოქროს და ფოლადის კარები ჩამოხსნეს და სხვა მურასა და ოქრო ვერცხლის შეკაზმულობა, მურასა ხატები, კანდელები და სასანთლეები შესამოსელნი, ილორი და ომფორი, წიგნები და სხვა მრავალნი სალარონი გაზიდეს და შახის ხაზინაში ჩარიცხესო. ვარძია ესეთი მდიდარი ყოფილა, რომ თურმე სანამ მის გაძარცვის ბრძანებას გასცემდა, თამაშახი თვითონ ასულა და დაუთვალიერებია ის.
ჯოჯოხეთიც ასეთ რამეებს ასმევენ ალბათ. ქაიხოსრო ათაბაგმა კიდევ ერთი ცოდვა დაიდო და ყიზილბაშების ხელით სამცხეში წმენდა განახორციელა. ამოწყვიტა ლუარსაბ მეფის მომხრეები და საათაბაგოს დანარჩენი სამხედრო არისტოკრატია დაიმორჩილა. მაგრამ მისი გამარჯვება პიროსის გამარჯვებას უფრო ჰგავდა. თამაშახის ამ შემოსევის შემდეგ მდიდარი მესხეთი ისე გაიძარცვა და განადგურდა, რომ მას შემდეგ წელში აღარ გასწორებულა. დანარჩენი საქართველოსგან მოწყვეტილი და ათაბაგების ამარად დარჩენილი სამცხესთვის ორ იმპერიას შორის დაბალანსების პოლიტიკა დამღუპველი აღმოჩნდა. თამაშახი ამაყობდა დაუმორჩილებელ გურჯებზე გამარჯვებით. მისი ყაზვინისეული ჯაფარაბადის სასახლის კედლები გურჯებთან ომის ამსახველი ფრესკებით იყო შემკული. ჯაფარაბადის სასახლის ნაშთიღა ახლა შემორჩენილი, მაგრამ როდესაც ის მთელი დიდებულებით იდგა, სასახლე და მისი მშვენიერი ფრესკები ლექსად აღუწერია თამაშახის კანცელარიაში 40 წლის მანძილზე მომუშავე პოეტს ზეინ ალაბედინ აბდიბეგ შირაზის. ის თავის პოემა აყვავებულ ხეში ჯაფარაბადის სასახლის ფრესკაზე გამოსახულ ვარძიის აღების სცენას ასე აღწერს. მარჯვე ყალმითა და მარგალიტის მბრქვეველი ხელით გამოსახულია შაჰის ბრძოლა ქართველებთან. ციხეზე არბიან ამაყი ყიზილბაშებისე თითქოს შუაგულისკენ ისწრაფვის ალი. ქვეყნის მპყრობელ გმირებს, კამანდის მტყორცნელებს, საწუთოროს რაშის აღვირის ოსტატურად შემტაცებლებს მიწასთან გაუსწორებიათ ბურჯი და გალავანი. მებრძოლთა מחვილთაგან გადმოშქებს სისხლი. მღვდელთ მთავრები დამცირებულნი და ხელებს შეკრულნი. ძველი მონასტრის მოხუცი განდეგილნი გამოთრეულნი მონასტრიდან გარეთ. მებრძოლთა ხელში მათი წვერი ვითარცა ცხენის მოსართავ. სახეზე ხელება ფარებული ფერიის მსგავსი ქართველი ასულები. მათი ნაწნავებიდან ჩანს ჯვრის ნიშანი. ყოველივე ეს გამოსახულია ოსტატური ყალმით, კურთხეულ იყოს ღმერთი შაჰინშაჰისა. ვარძიის აღება და ლუარსაბ მეფის მომხრეთა დასის განადგურება უმნიშვნელოვანესი იყო შაჰისთვის. ამ ნაბიჯით მან სამცხიდან ამოძირკვა ბაგრატიონების მომხრეთა ბუდე და სახიფათო მესხური სამხედრო ძალა თავის მხარეს დააყენა ოსმალებთან ომებში. ამავე 1549-51 წლებში ოსმალები ჭოროხზე გადმოვიდნენ და ბათუმში მეჩეთის მშენებლობას შეეცადნენ. ავყაროთ ბანაკი. გურიელმა დახმარება დადიანს თხოვა, მაგრამ დადიანმა დააგვიანა და გურიელმა მარტო გადადენა ოსმალები ჭოროხის მიღმა. გააგრძელე საქართველოს ისტორია.